მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კასთან. დღეს ჩვენი სტუმარია საერთაშორისო საზოგადოება სტალინის თავმჯდომარე გრიშა უნიანი. როგორ ბრძანდებით, ბატონო? ავდობთ. აი ამ ფრაზით მინდა დავიწყოთ. თუ ეთანხმებით ამ იდეას. ყველა ასეთ ფრაზას აქვს მისამართი, სადი თქვა, როდის თქვა და ვის მიერი თქვა. Кват маглета так шегедот тагецрат რომ სტალინი ჭამდა ბავშვებს. მიუთითებდით ლევა ბერძენიშვილის სატელევიზიო მოსაზრებებიდან და ნათელი იქნებოდა ვისაც დაინტერესებდა შევიდოდა ინტერნეტში და ნახავდა რომ ამას ავტორი ყავს. ამ წინადადებას აბსოლუტურად ავტორი არ ყავს. ეს არის თვითონ სტალინია ამ წინადადების. არა, ნუ სა თქვა, როგორ თქვა, ვინ თქვა, ხო უნდა იყოს ყელობაზე თქვა, პლანონზე თქვა, პირად საუბარში თქვა, ჟუგოს უთხა, რაკოშოვსკის უთხა, მიქოიას უთხა. ხო უნდა იყოს სადღაცას, ამისი ამ სახელი რაღაც თქვა. ანუ არ თქვა, არ არსებობს. თქვენ საიდან იცით? თქვენ საიდან იცით, რომ ეს მე ნახე არქივში. თქვენ არ გიხდებათ იმდენი არქივი ნახული დასმე მაქვს. და მას ყველათ იბრალებ თქვენ რომ თქვენ ნახული გაქნა მე არ მაქვს ნახული. აჰა, ანუ არ უთქვამს ესეთი არა. აბსოლუტურად და ეს არის სიცხვილი ამისი დაწერა და მე რომ დამახვედრე ეს არ უნდა დაგახვედრებია ეს ჩერტის. იბატონო. აი ქართველი პოლიტიკოსებიდან დღეს ვინ გავს ყველაზე მეტად სტალინს? ჯობია მეორე კითხვაზე გადავიდეთ. რატო? უბრალოდ არ უნდა მეკითხებოდეს და იმიტომ. რატო არ შეიძლება რომ ვინმე გავდეს რაღაცით მაინც? აი თქვენ გონიათ რომ ოდნავ მაინც შეიძლება გავს საქართველოსში. მე არ ვიცი. სწორს მე არ უნდა გავაგრძელო მაშინ თქვენთან საუბარი. ნუ აი რაღაცით მაინც არ გავს. როგორ რაღაცით რაღა გარეგნულად გავს თქვა ვალერი კვარაცხელია რომ შეხედავ გავს რაღაცით სახით ხო? ხო. მიუხედავად ისა რომ კარგი ჟურნალისტი და დიპლომატიც არის, ნუ ახლა როგორ შეიძლება შევადა რომ მე ახლა აი მარტივის მეთოდებით გავს ვინმე? არავის. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ჯერ ან სიმკაცრით. რა თქვია სიმკაცრით? მე ახლა თემას ვამუშავებ სტალინი როგორც დემოკრატი. დემოკრატი იყო. აი ეკითხავ და მე ხვდები მაშინ რომ ის კაცი კი არისო. ის იყო საქმეში ღმა ჩახედული ადამიანი, რომელიც მოითხოვდა იმ საქმეში დისციპლინას და მოითხოვდა წესრიგს. დემოკრატი იყო სტალინი? ნამდვილად დემოკრატი. და რაში გამოიხატებოდა ეს დემოკრატობა? მაშინ შეიძლება 80 წლის იყო და შეიძლება იმდენი უნდა წაიკითხო სტალინზე, რაც მაგ წაკითხო. არა ქართველი პოლიტიკოსებიდან ვინ გავს? აი დღეს ვინც მოქმედია. არავინ არ გავს. სტალინს როვიმე გავდეს, ისეთი ძლიერი ქვეყანა ექნებოდა რუსეთსაც და საქართველოსაც, როდესაც სტალინის პერიოდში იყო და ის დიდი იმპერია იქნებოდა მსოფლიოში, როგორც სტალინს ჰქონდა. აი პუტინი არ გავს რაღაცა. რა პუტინი, რისი სტალინი, როგორ შეიძლება ხართ პუტინისა და სტალინის შედარება ერთმანეთთან? არ შეიძლება? კარგი. და ყველაზე მაგარი სვანი ვინ არის? როგორ ჭიდაობაში, მასში, ცილაბულებში, სპორტში თქვენ რა ღირებულებებიც გაქვთ ადამიანის მიმართ? აი რელიგიურში სხვა ღირებულებები გვაქვს, სპორტში სხვა ღირებულებები, სპორტში ხელხერგიანი ყველაზე მეტი, ისტორიულ სპექტში რომ განვიხილოთ მაგალითად ბესარიონის ჟანა და სხვა, როგორ მეკითხებ და ყველაზე დიდი სვალი არ არის მეგობრობაში? ну მეგობრობაში არის ჩემთვის რომ კარგი მეგობარია რომ ელეღასა ის მეორესთვის ცუდი მეგობარია მე როგორ ვერდიქტი როგორ შემიძლია გამოიტანო თქვენი აზრი მეგობარია შვალი და ცუდი მეგობარია თქვენი აზრი მაინტერესებს არა მე ჩემი მეგობრები ყველა კარგები არიან და სხვისთვის ის მეგობრები შეიძლება ცვლებთან არ იყოს კარგი აჰა ეს საქართველოს საით უნდა იაროს დასავლეთისკენ თუ რუსეთისკენ ისე ნორმალური ხალხი რო იყო თახამდეს გარკვეული უნდა მქონდეს ეს გზა. მაგრამ ეთყობა ვერა ვარ ნორმალური და ამიტომ არ გვაქვს გარკვეული. გუშინ ვიყავი გადაცემაში წოხელ ცესხლის ხაზით რაღაც ასეთი ის ქონდა. და ამოყობ თუ არა ქართველი ხარ აბსოლუტურად არ ვამაყობ რო ქართველი ვარ. რატო?
იმიტომ რომ ნახევარი მილიონი კაცი ნაციონალურ მოძრაობას ხმას მისცემს, მე იმერის შვილი რო ვიყო, სულებითაც არ მეტრება ხება. რაც იმათმა დააწიეს ქვეყანას და რაც მაგათმა მოიმოქმედეს. და ზუხელ მეკითხებოდა, კაცო, სტალინმა კი ბატონო, ქარხნები ააშენა, ის ააშენა, ის აი ევგენი მიქელაძეო და ის ივანჩო. ევგენი მიქელაძე რა, გვირგვლიანი რა, თქვა, მაგრამ ცოცხალი არსება არ იყო, თქვა რამე. ახლა მე ახლანდელი ვილაპარაკო რაღა 60 წლის წინ რაღაც ასი სულელები, ახლა ეს მე ვერ გავიგე. ან ამდენჯერ ამისი რა გვინდა თვითონ ვერ გადაწყვეტ, ალბათ ჟურნალისტიკამ და ვერც საზოგადოებამ, რომ რა გვინდა მისგან ასეთი ფათო ის რომ გახდა ამ შეიძლება საგან. და თქვენი აზრით დასავლეთისკენ უნდა ვიაროთ თუ რუსეთისკენ? Ну, мне абсолютно არ მინდა, მაგრამ თქვა რომ ჩემი შვილიშვილი ბიჭი ბიჭზე გავათხოვო. აჰა. ეგ რა შუაშია? ამას თუ მეკითხები რა შუაშიაო, მაშინ არ შეიძლება დაგესვა ეს კითხვა. რატო? რუსეთში არა. ჩვენ ღირებულებები და შემოგთავაზე ევროპა, მე ვიღო გეუბნები. რუსეთში არ ხდება ეგა? რა ხდება რუსეთში? ბიჭს რო ბიჭი მოყავს სულოდ. არ ხდება, იქნება ორღობეში და კონსტიტუციურად არ ხდება და ჩაწერეს მაგათმა და ორღობეში ბევრი რამ ახაც ხდება და სხვაგანაც ხდება. მაგრამ სისტემათ არ უნდა იქცეს ეს და საკანონმდებლო ორგანომ არ უნდა გადიხილოს ეს, რომ კაცი კაცზე გათხოვდეს. ანუ რუსეთი ეს არის ერთი მიმართულება და დანარჩენი რა მიმართულებებიც არის, აქედან გამომდინარე ეს სხვა ამბავია. ანუ რუსეთისკენ უნდა ვიაროთ? მე მგონი ამას არავითარი შეკითხვა არ სჭირდება. აჰა. აი დღეს ვინ არის საქართველოს მტერი? პირველ რიგში საქართველოს მტერი არის ამერიკული იმპერიალიზმი, ამერიკის იმპერიალიზმი. აჰა. პირველი მტერი არის ამერიკის ელჩი, რომელიც დირექტორობს საქართველოს და აი იმ დონემდე მიგვიყვანა, რა დონემდე ვართ მისული. ამერიკას აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორია. აბსოლუტურად მთლიანად. არა თუ 2-20%, არამედ მთლიანად საქართველო. და ის 20% ვისა აქვს ოკუპირებული? ის ოკუპირებული კი არა, დაიპყრო რუსეთმა. ანუ მტრისკენ უნდა ვიაროთ? მტრისკენ არ უნდა ვიაროთ, მაგრამ ჭკუა უნდა ვეხმაროთ, რომ მოყარე მტრად არ გავიხადოთ. მოყარე იყო ჩვენი რუსეთი? და შენ ამას გულით მეკითხები თუ იმაში პროგრამაში გაქვთ ეს შეგოდა მკითხო? კი, გულით გეკითხებით. ჩვენი მეგობარი. აბა რუსეთს როდესაც შევერთდით საქართველოს 400,000 ვიყავით მეფის დროს. ერეკლემ რო შევერთა საქართველოს რუსეთს. და მე-19 საუკუნის ბოლოს რუსეთის პირობებში გავხდით 2,900,000. და 21 წელში 2 მილიონიდან 45 წლამდე გავხდით 5 მილიონი. ეგრე მთელი მსოფლიოს ის იზრდება მოსახლეობა. ეხლა რამდენი ეხლა თუ იზრდება ასე მსოფლიო, ვიყავით 5.5 მილიონიანი და ეხლა ვარ 3 მილიონი. როგორ არის ახლა ეს? 5.5-ი როდის ვიყავით? 5.5-ი ვიყავით 50-იან წლის ბოლოს, 65 წელში, 70 წელში, 80-იან წლებში. კი ბატონო. აი ორი არჩევანი რო გქონდეთ, რო წახვიდეთ ან საფრანგეთში იცხოვროთ სადმე სოფელში წნარად, ან რუსეთის რომელიმე სოფელში. საწახვიდო. საფრანგეთშიც ვარ ნაყოფი და სხვა ქვეყნებშიც, მაგრამ სულ ვადარებ, ახლა თქვათ, ტრაფალგარზე რო დგავარ, ეს უფრო ლამაზია, ეს უფრო მისაღებია ჩემთვის თუ წითელი მოედანი. ერთხელაც არ გამჩენია იმის სურვილი, რომ ტრაფალგარზე ვიცხოვრო, ვიდრე თქვათ მე ვიცხოვრო წითელ მოედანს. და რითი მოგწონთ წითელი? ყველაფრით მომწონს. მისი სივრცე მომწონს, არქიტექტურა მომწონს, ხალხი მომწონს, კანონი მომწონს, წესი მომწონს და დიდი იმპერია, რომელიც ქართველი კაცის მიერ არის შექმნილი. აი შეგიძლიათ ჩამომითვალოთ რუსეთმა რა შექმნა ბოლო 100 წელიწადში? 100 წელიწადში? 100-ში. 100 წელიწადში? გასავლო თუ არიცი თუ მე მცდი. აი მანქანა მაგალითად ან ტანკი. აი პირველი წავიდა კოსმოსში. აჰა. პირველი რუსეთი. აჰა.
პირველმა შექმნა ის უზარმაზარი ტექნოლოგიური პროცესები, რომლითაც განვითარდა საბჭოთა მრეწველობა და რომელიც დღესაც გამოუცნობია თუ რა ხერხებით მიაღწია მან ამ დიდ შედეგებს. ანუ რა შექმნა რუსეთმა? ძიმე ინდუსტრია შექმნა, მსუბუქი მრეწველობა შექმნა. მანამდე არ იყო. უზარმაზარი. მანამდე არ იყო სხვაგან ძიმე ინდუსტრია. არა, სხვაგან რო იყო ის რუსეთისთვის რა თქვათ მაგალითად, ნუ ინგლისში რო იყო თქვათ რა. ხო და აი რუსეთმა ინგლისი, იტალია, საფრანგეთი ერთად რა წარმოებდნენ პროდუქციას. იმდენს აწარმოებდა მარტო ერთი უკრაინა. სტალინის პერიოდში. ლაპარაკი არ არის საბჭოთა კავშირს. კი ბატონო. მე პატრიოტიზმი რა არის თქვენთვის? ის რა ჩვენ არ აგვაქვს? რატო არ აგვაქვს? არა გვაქვს, იმიტომ რომ შენ როდესაც ამკითხებს სვამ, შენ არავითარი ესე იგი პატრიოტული გრძნობა ჩადებული არ აქვს ამკითხებში. აი როგორ უნდა ჩავდო? აი მაგალითად ამის დამწერს აბსოლუტურად პატრიოტული გრძნობა არ აქვს, იმიტომ რომ სოფლიოში ყავს ყველაზე დიდი პოლიტიკოსი, სოფლიოში ყავს ყველაზე დიდი მხედართმთავარი, ყველაზე სოფლიოში ყავს ჩვენ ყველაზე დიდი იმპერიის ყველაზე დიდი ხნის მანძილზე მართველი კაცი. და შენ მოხედე და დამახედე ეს მოძო. რა არის ახლა ეს? ეს არის პროვინციალიზმი, ეს არის გადაცემის დაკნინება. თქვათ მაგალითად, რატომ ახლა შენ იმიტომ მომიწვია რომ ამ ლოძრის ქვეშ ვილაპარაკო? ეს შენ გამცირებს, მე კი არ მამცირებს და სტალინს. ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. მეტი არ გიპასუხო. და პატრიოტიზმი რა არის? რაც არ გვაქვს. აი ის რაც შენ არ აგაქვს, ახლა და ჩათვალე რომ არა ვართ პატრიოტები რა. აი რაც შენ არ აგაქვს. აი ამ მიმართებაში რასაც გეუბნები. პატრიოტიზმი რა არის? აი ეს რომ საქართველო არ გინდა გამოჩნდეს როგორც სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კაცის სამშობლო. აი თქვათ მაგალითად ალექსანდრე მაკედონელის სამშობლო რო თქვას რომ მას არ ყავდა ალექსანდრე მაკედონელი. ვინ იძახის რომ არ ყავდა? როგორ? მე ვთქვი რომ სტალინი არ უყავდათ, ხო? და ეს ამას დაწერს ახლა ის ალექსანდრიდი? ეგ თქვა და აბა რა ვქნათ რომ თქვა. ახლა როგორ დაგიმტკიცო შე ხალხზე წაგიყვანო შვედეთში თუ გთხო, მითხრა მეც რომ წავიკითხო რომელ დოკუმენტში ამოიკითხე, რომელზე და რომელსაც მე როგორც გრიშა ონიანმა 100ჯერ მეტი წიგნი მაქვს წაკითხული შენზე სტანიზზე. მე ხوار გეუბნები შეხარამეზე რომ ვარ მე შენზე განვითარებული და დაკითხე. სტალინზე ჩვენ შორის არის უზარმაზარი დიდი განსხვავება. ცოდნაშიც და ვთქვათ იმ მასალების მოძიებაშიც, რომელიც არამარტო არა მაშინდელი, არამედ თუ კიდაც ახლაც ინტერნეტში და იმის მერე რაც გაიხსნა საიდუმლო მასალები და არქივები სტალინის არქივიდან. აი თქვენთვის სამაგალითო პატრიოტი ვინ არის? ჩემთვის სამაგალითო პატრიოტი არის გიორგი სააკაძე. ჩემთვის სამაგალითო პატრიოტი არის ცოტნე დადიანი. ჩემთვის სამაგალითო პატრიოტი არის ერეკლე მეორე. აი დღეს ვინც არიან იმათგან ვის გამოარჩევდით? მე არ მგონია დღეს ვინმე ისეთი პატრიოტი ყავდეს ჩვენ, რომელიც თავის სკოლას ქნიდეს პატრიოტიზმის. კი ბატონო. ჯერ კვერცხი იყო თუ ქათამი, როგორ ფიქრობთ? ეს უნდა ბიოლოგს უნდა კითხოთ. კი ბატონო. მარიხუანა თუ გაქვთ მოწეული? არასო. არც ვიცი რა არის ეს და საიდან შე. არ გაინტერესებთ? არა, სვანკაც. აბსოლუტურად. ისე უნდა იჭერდნენ აი ამის მოწევისთვის? მე რა ზიდა დაიჭერა და გაუშვენე. მე არ ვიცი ეს რა არის თუ არა. რო ვიცოდე მისი ან ნიშნულობა ან რაღაცები, მე რაც ამისი ბაზე შესავით და კითხვებს არ ვიძლევი და არ პასუხო. კი ბატონო, და სტალინზე რა ინფორმაცია გაქვთ? აი რითი დუმდებოდა, ან ღვინოს თუ სვამდა, ან რაღაცა. ნუ სტალინი იყო პორიტანული თვითონ, ასკეტი იყო, ეს მთელ მსოფლიოშია ცნობილი, როგორც მისი თანამედროვეებიდან ისე მისი დღესაც ვინც სწავლობს მის პიროვნებას. სტალინი აბსოლუტურად
არ იყო მიდრეკილი ალკოჰოლისადმი და ეს მიმართაც იყო მიდრეკილი, ეს იყო ნიკოტინი და განუწყვეტლად ეწეოდა ის ჩიბუხს და იმას პაპიროს. ამდენად აი ეს ჰქონდა მას გამორჩეულად. აი თქვენ რითი ერთობობით ახალგაზრდობაში? რითაც ყველა ერთობოდა. ახლა შენ თუ იმას თვლი, რომ მარიხუანას თუ არ ვეწეოდი, აბარი თუ ერთობოდი? არა, არა, უბრალოდ ეკითხებით. თქვენ როგორ ერთობოდით? რა იყო მაშინ გასართობი? ბავშვობაში წევსავდით საქონელს, სახლში ვეხმარებოდით, მიყვებოდი ბაბუაჩებს და მამაჩებს თოხტაში. მერე როცა დაიწყეთ სწავლა, საუკეთესო მოსწავლე ვიყავი. გართობა აი გოგოები, რაღაცა ქეიფი არისო მაშინ? ძალიან ბევრი მიქეიფია, ძალიან ბევრი გოგოებთან მივლია, რომ სექსი არისო ეს კომუნისტების დროს, ეს არის აბსოლუტური სისულელე. იყო? იყო და მაგარი ბიჭები ჩიყვნენ ისე, რომ ეხლა 10 კაცში რომ ერთია მარტო სექსუალურად მომწიფებული, მაშინ 10-ივე მომწიფებული იყო და ძალიან კაი გოგოები ჩყავდა და ძალიან კარგ დროსაც ვატარებდით. აი ყველაზე სექსუალური ქალი ვინ არის ქართველი თქვენთვის? ახლა მე ამ ხრის კაცს ახლა სექსუალური იმაზე არ უნდა მკითხო. კაი, ლამაზი იყოს. ხო, ნუ ლამაზი არ ვიცი ახლა, მე რომ მომწონს ის შეიძლება შედარ მომწონდეს. ხო და თქვენ გეკითხებით? არა, მე უკვე მოწონების დრო გამევიდა და როცა ამისი დრო მქონდა ძალიან ლამაზ ქალებს ვდავდიოდი. აი მაშინ ვინ იყო? გამოჩა. მაშინ ახლა რატო უნდა ვთქვა, გაზო იმას შვილები და შვილიშვილები ყავდა. შენ უნდა ჩაგაბარო ახლა განშივი იყო. ლამაზი ქალი რა შეურაც ყოფა? არა, არ არის რაც მორალურად მართალი და რაც ვთქვათ კი ბატონო. და აი ქართულ კაცებს რატო უყვართ გამორჩეულად რუსი ქალები? გამორჩეულად რატო უყვართ? მე მაგალითად არასდროს არ ყვარია გამორჩეულად ქართველი ქალი ყვა და ლამაზი ქალი აი გოგო ყველაფერი. რუსი რატო უნდა ყვარებოდა გამორჩეულად რუსი? არ მიყვარდა? და ესე ქალს და კაცს შორის რა განსხვავებაა? ეხლა არაფერი და წინათ იყო ის რომ კაცი ქალს ხოვლობდა და ეხლა კიდევ კაცი გას ხოვლობს და ამაში დიდი განსხვავებაა ძალიან. კი ბატონო. ისე ახალგაზრდობაში რას გეძახდნენ? რა მეცახელი ჰქონდათ? აა, ფერი არ ჰქონდა რა, შეიძლება მას ხომდი ზოგიერთი მიშა მიხეილი ხდება, მე შეხდება რაღაცე, მე დავიბადე გრიშა და ასე ვდები რა, კაცო და ხშირად ჩხუბობდით ხოლმე ახალგაზრდობაში? ისე რა, ხა დიდი მოჩხუბარი არასოდეს არ ყოფილვარ და ეს ძველი ბიჭი, მაგრამ რაც ას გამოგვიდიოდა ხელიდან, ჩვენც ვიქცევდით რაღაც ხანდახან. კი ბატონო. ეს თქვენი საყვარელი გამოთქმა რა არის? ან ანდაზა რა ვიცი. თუ გაუბრაზდი შეგინება მიყვარს, თუ კარგ ხასიათს ვარ, მოფერება მიყვარს, შეგძლება და მეტი რა. ლექსი რომელი გიყვართ? ლექსი მიყვარს ყივჩაღის პაემანი. კი ბატონო. ფილმი? ფილმი შენ არ გიქნება დახული და ადრე იყო Любов за любов. Американული ფილმი იყო. Сварлис, сварлис. ძალიან მიყვარდა. ეს იყო გასართობი ესეთი შუბი ჟანრის. და აი ბოლოს და ჰეროიკული გიორგი სააკაძე მიყვარდა და აი ხა თანამედროვეობაში კიდევ ეს ძალიან ვაფასებ მე ელდარ შაგელაიას მის ფილმებს და ასე შემდეგ. აი ბოლოს რომელ ფილმზე იტირეთ? ბატონო? რომელ ფილმზე იტირეთ ბოლოს? ვიტირე? ო. ჟანრი სტერილია ჩემი. არ შეიძლება ესე კაცმა რომ იტიროს? რატო არ შეიძლება? ბატონო. აი თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ სტალინის პერიოდში რამდენი ადამიანი დაიხვრიტა? 1000-ს ახანასე გაიტერესე და ძალიან კარგია, იმიტომ რომ თქვენ ახლა ლის ინტერვიუ მიყავს და იმიტომ, მაგრამ
გაქვს იმის უნარი რომ მოусმინო ადამიანებს და მე შეგადაცებას ხშირად უსვენ და შუმ ფიქრობ რა ნერვები აქვს ამას რამდენ სისულე და სისმეს მე უთმეს მეთქი რა იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად ძიმე კაცს ხართ და მისაღები ეს არის ეს პროექტი იმიტომ რომ მე მაგალითად თქვენს განაცემაში ძალიან ბევრი ადამიანი გავშიფრე რომ ის ნამდვილად არ არის სრულყოფილი ადამიანი რა მას არ აქვს არავითარი ემოციის განცდის და სიმართლის თქმის უნარი აქ შე დეტექტორი უნდა გედგას და უნდა წიხდებოდეს რაღაცა რამდენ ტყვის ამბობს ადამიანი მე რასაც გეუბნებით ამაში ერთი უბრალო გადახრა არ უჟებია მე ჩემი გულიდან გელაპარაკებით აქ მე ადამიანებს ხედავ რა თვითონ არ არიან იმას ლაპარაკობენ ეს ყოველთ შეუძლებელია ეს არის რა არ ვიცი რისთვის არის ეს გათვლილი მე თვითონ არ ვიცი ადამიან ალბათ იმიტომ რომ საზოგადოება მიიცნოს თუ რა ადამიანები არიან მათ რიგებში და გააქვთ აი ინფორმაცია სტატისტიკა ვთქვათ რამდენი ადამიანი აი ხო და იმას გეკითხებით 1944 წელს როდესაც ხრუშჩოვმა ჩაიფიქრა სტალინზეს ვერაგული მოქმედება მან დაავალა გენერალ პროკურორს რუდენკოს სამხედრო სასამართლოს თავმჯდომარეს და იუსტიციის მინისტრს მოემზადებიათ 1921 წლიდან 1953 წლამდე რეპრესირებულთა რაოდენობა კატეგორიების მიხედვით. და იმუშავეს ამათმა ძალიან ბევრი დაწყებული შორეული აღმოსავლეთიდან დამთავრებული სამშობლოს პირებამდე არ დატოვეს არსად და არაფერი ამოუღებელი და გაუჩიშკნა. და დაწერეს მოხსენები ბარათი, რომელიც არსებობს და ეხლა როდესაც არქივები გაიხსნა, მხოლოდ ეხლა ამოვიდა ეს დოკუმენტი. და დაწერია. დაწერია. რომ ესე იგი პატიმრობაში იყო 2,775,000 და დაიხრიდა 661,000 კაცი 1921 წლიდან 53 წლამდე ეს რომ გავყოთ იმ რაოდენობას რა რაოდენობასაც ფლობდა ის იმპერია და იმ 30 წლიან და 33 წლიან პერიოდზე გამოგდის რაღაც რომ ესე იგი საზოგადოების მიზერული რაოდენობა არის ესე იგი ბევრად უფრო მეტი არის მაგალითად ერთ შტატში ტეხასში ბევრად უფრო მეტია 5 წელიწადში ესე იგი დახოცილი დახრეტილი და გაუბედურებული ვიდრე 21 წლიდან 53 წლამდე მისცეს ნობელის პრემია სოლჟენიცინს რომ აი ეს 600,000 კაცი გაეზარდა 60 მილიონამდე. მე ამას ხომ არ გეუბნები მოგონილს, აი როგორც ეს ლოზუნგია. მე ამისი დოკუმენტს გაჩვენებ, თუ დაგაინტერესებთ მოგიტან, წაიკითხეთ მერე. ხო და გექნება დოკუმენტი და სხვა დროს რომ მოვა ვიღაც აქ ლიბერასი და რომ გეტყვის რომ ამდენი და და არა გაზო გრიშა დოკუმენტი მომწერა ხელმოწერილი აგე რუდენკოსი რომელიც ხრუშოვმა დამალა იმისათვის რომ ასეთი დაბალი ციფრი ლიბერასტი რა არის არ ვიცი მაგრამ ლიბერასტებს ეძახიან ამ ახალი თაობა რომ მოდის რაღაც რამის საწინააღმდეგო გააქვთ ლიბერასტების ლიბერასტების საწინააღმდეგო როგორ არა ბახმა რა პატრიოტიზმი, კაცობა, ვაჟკაცობა, ურთიერთობა, სიყვარული, მეგობრობა. აი ეს არის ანტილიბერალისტური მოძრაობები. ლიბერალისტები არ მეგობრობენ ერთმანეთთან. მათი მეგობრობა ახლა მინახია კი ის პირველი სკოლის წინ ტუშევსში როკოციდან ერთმანეთთან ენას უყოფენ ერთმანეთს ესეც მაკაცობაზე მე ახლოს ვერ მოვდივარ იმიტომ რომ მე ძალიან ისა შორი კუთხიდან და ვარ თვისკაცი ვარ გაიგე და ჯერ ეს კულტურა შემამდე არ მოვიდა და მე აღვითქვა ამას როგორც ჩემს პირად შეურაცხყოფად აი თქვენი გადასაწყვეტი რო იყოს დღეს ვინმეს დახვრეტდით
კი. ვის? Ну, а как ის შეიძლება უნდა გითხრა, რაც შესაძლებლო უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ მე ჩემ ბრალდებას წაუყენებდი, რომ აი ეს წაუყენებდი. ეს საზოგადოებისათვის არ არის ესა და შესაძლებლო იმ შეიძლება როგორც გადაწყვეტდა. ეხლა მაგალითად წინა ასეთი რამე იყო კანონმდებლობაში და კონსტიტუციაშიც კი ეწერა, რომ ისჯებოდა პოლიტიკისკაა ბალტანია. აჰა. როდი გულა მომა. აჰა. Да. Да раз ახლა რას გულისხმობდა? ახლა ეს მუხლი. ეგ ვიცი კი. ეს რეპრესია იქნებოდა ესა? შეიძლება რამდენს მიუშჭიდნენ პოლიტიკურ ლაყმობისათვის. მე? Არა, არა, თქვა მაშინ, ან შე როგორ წარმოდგენა გარ. Ну, ერთ ორ წელს. ა? ერთ ორ წელს. ორს არა? ხო, და ზოგიერთი რაღაცა იცი ნამდვილად რა. ექვსი ფიზიკურებიდან იყო ორ წლამდე. ხო, და აი ვის წაუყენებდით ბრალს რომ დაეხურით? ეხლა სულ ყველა ლაყმობს ეს ქვეყანა კაცო და ახლა სულ გაშემოვიდა. ლაყმობისთვის ხო არ უნდა დახურიტო ადამიანს? ა ვინ ხედა? ეხლა არა თქვი ორ წელს აზერდა. არა, თქვენ ვის დახურეთდით ხო მაგაზე გეკითხა. აი ვინ ქვეყანა ამ დონემდე მოიყვანა? ვის დაკარგა ტერიტორიის 20%? ვინ 300,000 კაცი გააუპატიურა? და ვინც ქვეყანა ამოაგდო ცხოვრების კალაპოტიდან და რომელმაც დაგვამიწყა ეროვნებას ჯაღლი ჩამომიყვანეს მოსკოვიდან შვილმა და 9 პასპორტი მოყვა, არა მარტო ამ ჯაღლის, არამედ მაგის დედის, მაგის ბაბუის, ბაბუის ბაბუის. მა მე რომ ეცახოდა გრიგორ დომედოვიჩ, ხა კაც მარიცის მამაჩემს რა ერქვა. აი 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 შულ რამდენი წელიწადია რაც ჩემ პასპორტში მამაჩემს სახელი და ეროვნება. როგორ დავითვალო ჩვენ საქართველოში რამდენი ქართველი ვართ? აი შენი მოწი კი ბატონო, შენ ხარ ქართველი, მაგრამ ის ცოტა მოშავორია და რაღაცა რა. ის როგორ აღვიქვათ რომ არის თუ არა დედა დავაფიცოთ რომ ქართველია თუ როგორ იქნება? საქართველოს მოქალაქე ვინც არის? მოქალაქე რა შეშე მე ქართველი მინდა კაცო, რომ ჩვენ მე მყავდეს ქართველი ისა. ეკოფაშიზმია. რადოა ფაშიზმი და ნაციონალიზმი ფაშიზმია? რა თქმა უნდა, აბა. როგორ გეკადრებად? მაშინ რადოა ნაციონალური კულტურა, ნაციონალური ხელოვნება, ნაციონალური განვითარება? რა რადოა ეს რა? როგორ გეკადრებად ამისი თქმა ახალგაზრდა კაცი ხარ? ბატონო, აი ღმერთი თუ გწამთ? არა მწამს. რატომ? ნუ შევი ჩემი წმენა არის. ფინეთში ვიყავი. და გიდვა გაგვაფრთხილა. ფინეთში ყველაზე მეტი ისა სიცხვილი ადამიანისათვის რო იკითხო, რომელი მიმდინარეობის მორწმუნე ხართ, ხელფასი რამდენი გაქვთ და რომელ პარტიაში ხართ გაერთიანებული. ეს სამი კითხვა არ უნდა დაუშო ფინეთკაც. აი სახელმწიფო თუ უნდა უხდიდეს ეკლესიას ფულს ბიუჯეტიდან. Also, aber da hast du ja auch auf die Karte. Wenn er schi, ja. Wenn er schi, ja, das ist ora 73 Meter, ja, das ist ekklesi Simach. Ori ist auch ohne Schädel. ეს არის როგორც აი ტორტი რომ გამოგიწა და ვინ ვაჩუქურთებს ისე ტორტს და რაღაც. Ну რაღაც უნიკალურად, ხო? Ну როგორი შიგნით რაღაც არის ქრისტიანული. ეხლა არის კატებისა და ძაღლების ჯვრის წერის ადგილად გადაქცეული და სტრიპტიზისთვის აქრევენ ამ შენობას. სტრიპტიზია და ძაღლების ხო და ეს და ყოველ წლიურად ევროპაში უქმდება 2000 ეკლესია. ну ახლა ჩემს ურწმუნოებასთანაც ეს გასცემს პასუხს და იმ დაფინანსებასთანაც. აი 2008 წელს ვინ დაიწყო ომი? ეს შენ არ იცი და იმდენ მეკითხები თუ თქვენი აზრი მაინტერესებს. საერთოდ აზრი გინდა გაიგო? თქვენი აზრი მინდა რომ გავიგო.
არა, ჩემი გაზა, ჩემი აზრი რასა, რასა ინტერესო, მთელი ქვეყანა ამბობს ამას, დაიწერა, გადაიღო, ფილმი მიდის, ყველაფერი, რომ მანქანები, დატვირთული დროშები, ტრიბუნებით მიდიოდნენ წინა დღეს, ღამე დააყარეს გრადები ამ მშვიდობის ყოფილებსა და ცხინვალის მოსახლეობას, შევიდნენ ცხინვალში და არ ნახსოვს, რომ გამოდიოდა საგანში და იძახდა, რომ ცხინვალს მთლიანად ჩვენ ვაკონტროლებთ და ორ საათში ჯავაში ვიქნებითო და იქ აღმართავთ დროშას. ანუ ჩვენ დავიწყეთ ომი ქართველებმა? ბიჭო, გევიყევი, გიყვები ამბავს და ჩემი მე გავგებრა თქვი რამე? არა, პირველი ხო რუსებმა დაბომბეს და ეგრო. რა დაბომბეს რუსებმა? ჩვენი ტერიტორია, ჩვენი ტერიტორია. ჩვენ როგორ დავიწყეთ? რომელ დაბომბეს? სადაა პირველი ბომბი? გამაგებია ჩვენ ტერიტორია. ჩვენ როგორ დავბომბეთ ჩვენი მოსახლეობა? აი ეს არის ახლა სრული აბსურდი, რასაც შენ მეკითხები. რატო? სრული აბსურდი. რატო? როგორ ჩვენი ტერიტორია რაშვაშია, ჩვენ გაღობილი იყო, ჩვენი ტერიტორია არ იყო, იმიტომ რომ მიადგა ზვიად გამსახურდია, მე ვაშინ იქ ვიყავი იმ ხალხში და რომ გამოგურეკეს იქედა ცხრები და ჩაგვიკეტეს იქედან, რომ ოსეთი მორჩა უკვე თქვენი აღარ არისო. ანუ დამოუკიდებლობა გამოაცხადეს და იყო დამოუკიდებლობა, შეუერთდნენ იმას ჩრდილოეთს. რა, რომელი შენი იყო, რა იყო? არ იყო ჩვენი? ცხინვალი ჩვენი არისო 2008. როდის? 2008-ში. როგორ იყო შენი გამაგები ეკაძო, გამოგრეკეს მეთქი იქ ვიყავი მე, მონაწილე ზიადმა წაგუყვანა არმია და იქ დავდექითეს და გამოეცხადნენ აროსები და დაგვაბრუნეს ტრაგდების წამდით ციხლებს. რა არის ახლა ეს? კი ბატონო. აი ადამიანის წინაპარი ვინ იყო? ადამიანის წინაპარი ადამიანი იყო, ადამიანი. აი ანუ თავიდანვე ადამიანი ადამიანად შეიქმნა. მე მიაშა მგონია რომ ადამიანი არის ადამიანის წინაპარი და მე მაგის ბიო მე ეს არ უნდა მკითხო, იმიტომ რომ მე ამ საქმეში აბსოლუტურად დილეტანტი ვარ და რომ მოვა ახლა ეს და ეს სამყარო როგორ შეიქმნა? აშმაგაზერბა მე პასუხი მე რა რომელი ასტროლოგია ასტრონომიის ცოდნა და აი სარკეში რო იყუდებით, რას ხედავთ? სოჟი ხედავთ. ორი შეხედავთ, შემთან შეხედავთ და მე შენს უკანას გას იმას ხედავ. მე რა დგას თქვენს უკან? ანუ თქვენს უკან რა დგას? სამყარო დგას და ის რაც იმჩევს გარშემო არის მაშინ. კი ბატონო. კარგით, აი დღეს რო თქვენთან ოჯახში შემოვიდეს სპეცნაზი, ხო, და თქვენი ოჯახის წევრები წაიყვანოს და ვეღარ ნახოთ ვერას დროს. ხო. აი რა აზრი გექნებათ იმ ადამიანზე, ვინც ეს ბრძანება გაცა? შედა აზრი გექნება მაგალითად რომ შევარდა თქვათ აი ეხლა შაშანწირებზე და ცოტვარი ვაყანა როგერიდან და პერანგითა და ზოგადად. ძალიან ცუდი აზრი. ა? ცუდი. ძალიან ცუდი, ხო? და მაშინ როგორ იყო, იცით? თქვენ ეხლა თქვენ ზღაპრებს უყვებითა და ნამდვილზე გარემო არ გინდათ. ასთან დასაბადებლად რომ მიდიოდნენ, ისე ჩუმად მიდიოდნენ და გამოყავდათ, რომ ანც მეზობლებისთვის და ანც ბავშვების გასაღვიძებლადაც კი ვერ და ისე იბარებდნენ და გამოყავდნენ. ესე იგი არა რომ მათ შელახოდათ ატვირთვით. ხო. იცი რას ამბობ ჟუკოვი? სტალინი ხსნიდა, მაქვეითებდა, მაგრამ არასოდეს არ მაკრინდებდა. არაშოვეს არ მაკრინდებდა. მარშალი ამბობს, კაც. ეს როდის თქვა, იცი? ამ გამოყაკეცებულმა ხრუშოვმა, რომ სამსახურიდან თვითონ იუგოსლავიაში იყო და მოსკოვში კაცი თავდაცვის მინისტრი გაათავისუფლეს, მარშალი ჟუკოვი გამარჯვების მთავარი მოქმედი მივიდა. აი ის იყო დაქვე, ის იყო დამცირება. თორემ ეხლა ალბინდა ყველაფერი რო თქვა, თორემ ეხლა ორ სამკას ნუ გადააყოლებენ ცივილიზაციას, ეხლა რომ აი ის ხო დახვრიტა და ის ხომ ნუ დახვრიტა, იმიტომ რომ იყო ალბათ მაშინ ყველა ქვეყანაში გამკაცრებული იყო რეჟიმი. შეფარგონია რომ მარტო საბჭოთა კავშირით ევროპის ყველა ქვეყანაში დახვრეტა იყო შემოღებული მცირე დანაშაულისთვისაც კი. შეგაიგო საფრანგეთის რევოლუციამ ცდის დამთავრება არ დაანება უდიდეს ტიპიკოსსა და თავდახრილი კოლბაზე მოაჭრეს და
საფრანგეთშიც ასე იყო, ყველგან ასე იყო. იბატონო, იბატონო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზანდით. არაფრის, თქვენ ძალიან დიდი მადლობა.